მოგესალმებით მეგობრებო, მივესალმები გირჩიტევის ტელე და Facebook მაყურებელს. Ეს პოლიტიკური აგორა და ამკვირის ბოლო გადაცემა. ამკვირის ბოლო გადაცემაში ჩემი სტუმარი იქნება გიორგი მელაშვილი, გიორგი ევროპული და ქართული უნივერსიტეტის და ინსტიტუტის უპროფესორად. ყველაზე შლება, ასე რომ არ აუშავს. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. ძალიან მიხარია ამ სტუდიაში ყოფნა. მადლობა შენ რომ ახვედი გიორგი, შენთან ცხადია ვისაუბრებ ძირითადად ამ საგარეო ამბებზე, რაც ცხადია ძალიან დაკავშირებულია ჩვენს შიდა პოლიტიკურ რაღაცნაირ ლანდშაფტზე და რაც ჩვენთან ხდება, ხო? ბოლო თვეების განმავლობაში ალბათ ყველაზე მეტად საგრძნობი იყო ჩვენი პარტნიორი ქვეყნების გავლენა ჩვენ შიდა პოლიტიკაზე, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელზეც ეჭუბა უკვე უზურპატორია და ამ მხრივ თითქოს რაღაც კომუნიკაცია ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის თითქმის ბოლომდე გამწყდარი იყო, რაც გადაგდება ეგრეთ წოდებულ გადაგდების შემდგომ ეს კომუნიკაცია კიდევ უფრო მეტად გართულდა და ეს უკვე საგარეო აქტორები და ჩვენი მეგობრები და ალბათ ამერიკის შეერთებული შტატები ყველაზე მეტად იყო ის აქტორი, რამაც დასვა ეს ადამიანები ერთმაგიდაზე და დღეს რაც გვაქვს ეს პროპორციულ არჩევნთან მიახლოებული სისტემა, მაღაც მათ ვუმადლობდებით. და ეხლა თითქოს განცდა რომ ეს არჩევნები რაღაცნაირად აი ამერიკის იმედზე ყოფს რა, ანუ ამერიკის ელჩი მოვიდა ჩვენთან, რაღაცები დაგვილაგა და ბოლომდე გვიპატრონებს. და ამ კუთხის საშიშროებებსაც ხედავთ, ხო, თქვა და აი 15% დაფინანსება შეგვიმცირა იმ არგუმენტით, რომ საქართველოში უნდა ხედავდეს ინსტიტუტების რაღაც გაძლიერებას და მოკლედ ოპოზიციაც ამას საკუთარი მესიჯებისთვის იყენებს, რომ ამერიკა არ ვაწყენინოთ. და აქეთ ხელისუფლებას შემდეგ დადის იქ ამერიკაში და ბევრი რამე ხდება. ეხლა მინდა შენგან უკვე ისეთი ობიექტური რაღაცნაირად ექსპერტო დაცლილი ისეთი ინფორმაცია გავიგო. ძალიან ბევრ თემას შეეხე. მოდ დავიწყოთ ჯერ 8 მარტის ხელშეკრულებით და იმ ფასილიტატორების იდეებით, რომელიც ჩვენ მივიღეთ მაშინ. ანუ მართალი ხარ, იმიტომ რომ იმ ჩიხიდან გამოსავალი, რომელშიც ჩვენ სრულიად მოულოდნელად ამ გადაგდების გამო აღმოჩნდით, ერთ-ერთი გამოსავალი იყო საერთაშორისო თანამეგობრობის წნეხი და ის ფორმატი, რომელიც მათ შექმნეს, როცა მათ დასვეს ერთად ყველა პოლიტიკური აქტორი, ვინც კი რაღაცა წარმოადგენდა ამ ქვეყანაში, ალაპარაკეს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, მიაღწევინეს ძალიან მნიშვნელოვან კონსენსუსს. კონსენსუსის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ნაწილობრივ პროპორციული სისტემა, რომელიც ჩვენ ასე თუ ისე მე მგონი უკვე საბოლოოდ მივიღეთ, ისევ და ისევ მადლობა ჩვენ დიპლომატ მეგობრებს, მაგრამ იმის თქმა, რომ აი ამერიკა პირდაპირ ცდილობს ქართულ არჩევნებში ჩარევას ან გერმანია ან ევროკავშირი, ცოტა მეზედმეტება, იმიტომ რომ ყველა აქტორი დაინტერესებული არის აქ ნორმალური პოლიტიკური პროცესის განვითარებით. რა განასხვავებს საქართველოს ცენტრალური აზიის ქვეყნებისგან? რატომ ვამბობთ ჩვენ, რომ ჩვენ ვართ ამერიკის შეერთებული შტატების მთავარი მოკავშირე რეგიონში? ერთადერთი რეალურად რაც განასხვავებს თუნდაც ჩვენ ქვეყანას ცენტრალური აზიისგან ან ჩვენი მეზობლებისგან არის ჩვენი ფასეულობები, ჩვენი პრინციპები. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ფეხებზე ვკიდია დემოკრატია, არ გვაინტერესებს ადამიანის თავისუფალი ნება, არ გვინდა რომ ამ ეს ქვეყანა განვითარდეს თავისუფალი ბაზრის პრინციპებზე დაყრდნობით, ამ შემთხვევაში ჩვენ არაფერი არ განგვასხვავებს სხვა ქვეყნებისგან, თუნდაც ჩვენი მეზობლებისგან, და შესაბამისად გაცილებით ნაკლები ინტერესი აქვს თუნდაც ჩვენ მეგობარს, გინდა ბრიუსელში, გინდა ვაშინგტონში, რომ მან ამ ქვეყნის განვითარებაში ჩადოს საკუთარი რესურსი. ანუ ბევრ ადამიანს გონია, რომ აი ვაშინგტონში სენატორი იღვიძებს და პირველი იღებს თავის iPhone-ს და უყურებს, რა ხდება საქართველოში. ასე არ არის. ჩვენ ვართ საკმაოდ მოშორებულები. ნებისმიერი გეო, ანუ ვერ ვიტყვით, რომ აი ბრიუსელი არის დაინტერესებული საქართველოში, იმიტომ რომ მისი უსაფრთხოება დამოკიდებული არის კავკასიის უსაფრთხოებაზე. საქართველო არის მოშორებით ყველაფრისგან. ჩვენი ერთადერთი რამ, რაც გვაკავშირებს დასავლურ სამყაროსთან და ერთადერთი მიზეზი, რატომაც ჩვენ ამ წლების განმავლობაში ასე ვსარგებლობთ ამ უზარმაზარი დახმარებით, რომელიც მოდის ამერიკიდან, გერმანიიდან, შვედეთიდან, პოლონეთიდან, სხვა ქვეყნებიდან, არის ჩვენი სწრაფვა დემოკრატიული განვითარებისკენ, თავისუფლებისკენ. როგორც კი ჩვენი მეგობრები დაინახავენ, რომ საქართველო არაფრით არ განსხვავდება რომელიმე ცენტრალური აზიის ქვეყნისგან, სადაც თავისუფლება არ არის, პრესის თავისუფლება არ არის, ადამიანის პიროვნული თავისუფლება შეზღუდულია, ჟურნალისტებს იბარებენ უსაფრთხოების სამსახურში, წვდომა თავისუფალ საჯარო ინფორმაციაზე არ არსებობს. ამ შემთხვევაში მათაც უქრებათ ნებისმიერი სურვილი, ნებისმიერი იდეა, რომ დაგიხმარონ. გიორგი, აქ საინტერესო არის ის ამბავი, რომ კი დაინტერესებულები არიან ჩვენი ამ ინსტიტუტების განვითარებით, ან დასავლური ინსტიტუტები რაც არის, რაც მოდის ამ განმათლებლობიდან, მართლა დასავლეთ, რაც ევროპაა იდეურად.
თუმცაღა ანუ ამისთვის რაიმე ძალის ხმება მათი როგორი იქნება რა თქვა რაიმე დაგვაცალონ თითქოს ეს განცდა არის რომ ანუ ოპოზიცია ან მე აქ სტუმრები რომ ყავს ხოლმე ოპოზიციიდან ხშირად ჩვენი საუბარის თემა არის ხოლმე 20-20 არჩევნები რა როგორ მომგები ვართ თუ არა და აქ ესეთ ნაწილი ხოლმე საუბრისო აი ბიძა ივანიშვილს აქვს რაღაცა დიდი რაოდენობის ფული უბანი და ქუჩა თავისი ბონძურ ბიჭო ელემენტებით კოორდინატორები და სახელმწიფო სტრუქტურა მათ შორის ეკლესიასთან რაღაც დალაგებული ურთიერთობა სახელმწიფოს და ეს შეიძლება არჩევნებზე მისი პლუსები იყოს და აქეთ ხარჯსაც ეკითხები ოპოზიციას აი თქვენ რა შვევით რას აქტიურობთ რას აკეთებ ცოტა სიჩუმეა უკვე 4 თვე დარჩა მათი პასუხი ის არის რომ ჩვენ მაინც მოვიგებთ აი ნახე აი ამერიკელების კი რაღაცნაირად თითქოს აი ჩვენ სკენარიან რომ აი ამერიკა მოგვაკებინეს განცდა არის ჩემი აზრით ოპოზიციაში რაც თითქოს ცოტა მოდუნების რეჟიმში აყოფეს რომ ეს იმედია ხო აბა ის იქნება გაუყინონ ის ანგარიშები და ეს კაცი ამით დააშინონ ან აკეთური კეთური ანუ ამ საკითხში რა დავატრიალებთ და სინამდვილეში ეს მართლა ესე არის ამის იმედზე უნდა ვიყოთ რომ ის ან იმპლიციტურად აქტიურად ჩაერევა ამერიკის შეერთებულ შტატებში რომ ჩემი მეგობარი ხარ და მოდი არ მინდა რაღაცები შეცვალო თუ ან თუ ჩემს კენ იქნები ხო კაი და თუ ეს ღირებულებები არ გაინტერესებს დიდად შენთვის არც მცალია აქ 1000 საქმე მოკლედ პირველი ანუ აზრი რომ ამერიკა შეიყვანს ჯარს ან ამერიკელები დაიჭერენ ივანიშვილს ან რაღაცა იგეთი, ნუ ეს ფანტასტიკის სფეროა. ჩვენ ხედავთ რომ ამერიკის შეერთებული შტატები დაინტერესებული არის რეგიონით, ყველაფერს აკეთებენ, ყველანაირ მესენჯერს გვიგზავნიან რომ ჩვენ გავაგზავნოთ განვითარებას სწორი გზით, რაც უპირველეს ყოვლისა ჩვენთვის ვე არის კარგი, მაგრამ მეორის მხრივ იმასაც ხედავთ რომ არავინ არაპირებს რომ ყურით მოგათრიოს და გაიძულოს შენ რომ შენ იყო დემოკრატიული სახელმწიფო. თუ შენ არ გინდა, შენ როგორც სახელმწიფო ამ შემთხვევაში, თუ შენ ირჩევ რაღაცა სხვა ვექტორს გინდა ჩრდილოეთით, გინდა აღმოსავლეთით, გინდა გაუგებარი მიმართულებით. ამ შემთხვევაში ბუნებრივია რომ შენ დაკარგავ იმ ხარდაჭერას, რომელიც შენ გაქვს ამერიკის შეერთებული შტატებისგან და ევროკავშირისგან. თუ შენ ამ ხარდაჭერას კარგავ, ეს ავტომატურად ნიშნავს რომ ერთ-ორ დღეში შენ იქნები ჩაყლაპული. ისევე როგორც ეს მოხდა 100 წლის წინ, 1121 წელს, როდესაც ჩვენ უბრალოდ ჩაგყლაპეს, იმიტომ რომ გაქრა ის საერთაშორისო ხარდაჭერა, რომელიც იმედად უნდა ყოფილიყავთ. იგივე ხდება დღესაც. ამ ძალიან მარტივად არის რეალურად სიტუაცია, რომ ან ჩვენ ვაგრძელებთ დასავლური მიმართულებით სვლას, ან ჩვენ ვაგრძელებთ იმ რეფორმებს, რომელიც პირდაპირ მოგწერეს, რაც არის გასაგებელი, ან ჩვენ ვირჩევთ აბსოლუტურად სხვა ვექტორს, კარგავთ იმ ხარდაჭერას და ძალიან დიდი ალბათობით რამდენიმე წელიწადში გავხდებით ერთ-ერთი გუბერნია, რომ ჩრდილოეთის, რაც არ მგონია რომ შენ ან ჩვენ მაყურებელს მოეწონოს. ეს ერთი. რაც შეეხება იმ სენტიმენტს, რომ აი ამერიკა დაეხმარება ოპოზიციას და ასე შემდეგ. ოპოზიციამ თუ არ გააკეთა რაღაცა ნაბიჯები, ოპოზიციამ თუ არ მოიპოვა მოსახლეობის ხარდაჭერა, არავინ მას არ დაეხმარება. ანუ ის მოლოდინი, რომ აი მოვა ბიზია სემი და ჩვენ თებშზე მოგვიტანს ხელისუფლება საქართველოში, არ იქნება ეგეთი მოლოდინი, ვერ იქნება ეს ვერასდროს. ჩვენი მოკავშირეები მოგვეხმარებიან. როგორც ეს მოხდა ფასილიტაციის რეჟიმის დროს, ისინი თუ საჭირო გახდა, ისევ დაგვსავენ მოლაპარაკებებს მაგიდასთან, მაგრამ ის მოლოდინი, რომ აი ხვალ ვიღაცა ჩამოვა და ვიღაცა ივანიშვილს ხურს აუწევს და ის გადადგება, ზედმეტი მოლოდინი არის. თუ ამ ქვეყანაში მოსახლეობამ თავად არ დააფიქსირა აზრი, თუ ჩვენ თვითონ არ გავაქტიურდით, და ამ შემთხვევაში საუბარი არის ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ოპოზიციაზეც, მართლ ხელისუფლებაზეც, ასე შემდეგ, ყველაფერი არის გასაკეთებელი ჩვენ. ხო, საბოლოო ჯამში. ადამიანები ვართ, ცხოვრობთ ამ ქვეყანაში, ეს ქვეყანა ჩვენი არის. ჩვენ ხო არ ვართ ამერიკის რომელიმე შტატი, ან ევროკავშირის, ბელგიის რომელიმე მიწა, ან გერმანიის რომელიმე ფედერაციული მიწა. ჩვენი ქვეყანა არის და ისე უნდა იყოს, როგორც ჩვენ გვინდა. და თუ ჩვენ ვიტყვით, რომ იცი, აი, ეს კალბურთელიც არ იყოს, რომ ფული მირჩევნია პრინციპებს და მე წავალ და ვითამაშებ რუსეთში, არმიის გუნდში. ამ შემთხვევაში ბუნებრივია, ჩვენ მოკავშირეებს ვიტყვიან, გინდა, რაც გინდა ის გიქნია. საინტერესოა გიორგი გეთახმები რაღაც მეც სულ ეგ განცდა მაქონდა რომ მინდა რომ აი ეს განცდა იყოს მათ შორის ოპოზიციაშიც რა იმიტომ რომ რაღაც მოდუნები საშუალება არ ქონდა ოპოზიცია უნდა გააქტიურდეს სალსახად ანუ ოპოზიციამ უნდა გაიაზროს რომ იმ შემთხვევაში თუ მათ უნდათ რომ მათი პოლიტიკური ნარატივი მათი ხედვები იყოს წინსრები მათ ძალიან მარტივად უნდა გააქტიურდნენ უნდა აჩვენონ ელექტორატს რომელიც დღესდღეობით ნუ ბოლო არჩევნები თუ ინიშნებით ქართული ოცნებისგან არის გადახრილი მე არ ვამბობ ახლა იმაზე რომ ის არჩევნები იყო იდეალური. რა თქმა უნდა, ამას არ ვამბობ, მაგრამ ფაქტია რომ ის წინ არჩევნები იყო აღიარებული, მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ და მათ შორის ოპოზიციის მიერ, რომელიც პარლამენტში არის და საკუთარ უფლებამოსილებას ასრულებს. ან ჩვენ უნდა ვთქვათ რომ ყველა არჩევნები არ არის ლეგიტიმური და არ ვიცი, გადავიდეთ რაღაცა რევოლუციურ რეჟიმზე,
რაც ოპოზიციისთვის იქნება დამაზიანებელი ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში. ან უნდა გავაგრძელოთ იმ არსებულ სისტემაში ბრძოლა და ვცადოთ, რომ გავიმარჯვოთ არსებულ სისტემაში. 2012 წელს, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ისინი მოვიდნენ არსებული სისტემით. მათ გაიმარჯვეს არჩევნებში. ოპოზიციამაც იგივე უნდა გაიმეოროს, თუ მათ რა თქმა უნდა უნდათ ხელისუფლებაში მოსვლა. გიორგი, ხლა მაინტერესებს უკვე მეორე მხრიდან შეფასებები, ანუ იმ აქტორების რეაგირებასთან მიმართებაში. ხო, ერთი რომ ძალიან გადამეტებულად მოლოდინები ჰქონდა და მეორე, როდესაც ვთქვათ, ხელისუფლება გეუბნება, რომ კონკრეტულად ნაციონალური მოძრაობის მეგობარი, თქვათ, სენატორები არიან, მეგობარი ადამიანები არიან, ერთი პატარა ჯგუფია, ისინი ტეხენ იქერთ ამბავს და ესეთი სურათი აქ იხატება, თორე სენატში სხვანაირად ხდება და ამერიკელი პარტნიორების უსხვანაირ მესიჯებს ისროიან ჩვენთან მიმართებაში. ანუ აი ამ აზერბაიჯანთან აქ არსებობის უფლება რა იყო შეიძლება გადამეტებული? აი რა პირიქით, რაც შეიძლება ფურბილად შემოპარებული ხელისუფლების მიერ. პირველი, ანუ ჩვენ და გავიაზროთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა არ არის რაღაცა მონოლითი, მას არ მართავს ერთი ადამიანი. უპირველეს ყოვლისა, ეგ არის გასაზრებელი. რთული გასაზრებელია, როცა ჩვენი გამოცდილებების სხვას გვეუბნება. ჩვენ ზოგადად ვართ შეჩვეული იმას, რომ აი მოსკოვიდან ჩამოვა ემისარი, ამ ემისართან რაღაცას დავალაგებთ რამენაირად, ჩავუკუჭავთ ბოლო-ბოლო. მერე ისაა მოსკოვში და ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ ვართ შეჩვეული ამ მავნებურ პრაქტიკას, როდესაც არსებობს ფსევდო ინსტიტუტები, ვითომ არსებობენ, არსებობს უზენაესი საბჭო, სსრკ-ს ასე შემდეგ, მაგრამ სინამდვილეში არსებობს ერთი ადამიანი, რომელიც ზის და რომელიც იღებს გადაწყვეტილებას. ამერიკაში ასე არ არის. ამერიკაში კი ბუნებრივია არსებობენ ადამიანები, რომელსაც გააჩნიათ გავლენა, არსებობენ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ კონკრეტულ რეგიონში, მათ შორის საქართველოს. როდესაც შენ ცდილობ და შენი მთელი დიპლომატიური მონდომება, რესურსი არის მიმართული იმაზე, რომ დიპლომატებმა ქვეყნის ინტერესებზე მეტად გაამართლონ ის, რაც ხდება თბილისში, შენ იღებ ამ პრობლემურ სიტუაციას და ამას ემატება ისიც, რომ ამერიკელები არ ელაპარაკებიან მარტო ხელისუფლებას. ამერიკაში არის სენატი, არსებობს კონგრესი, არსებობს სახელმწიფო დეპარტამენტი, არსებობს თეთრი სახლის ადმინისტრაცია. სხვადასხვა ადამიანები არიან ამ სტრუქტურებში. შენ როდესაც ცდილობ, რომ იპოვო ერთი ადამიანი, რომელიც შენ ყველასთან ყველაფერს დაგილაგებს, არ მუშაობს ეს იქ. აქან გამომდინარე, კი, რა თქმა უნდა, პიროვნული კომუნიკაცია ძალიან ბევრი რაღაცისთვის არის მნიშვნელოვანი. მაგრამ თუ ნაციონალურ მოძრაობას შეუძლია, პირობითად ვამბობ, რომ დაალაგოს ეს ურთიერთობა კონგრესმენებთან, რატო არ შეუძლია ეს ქართულ ოცნებას, რომელსაც არანაკლები ფინანსური რესურსი აქვს? ინგლისური არიციან, ვიცით, რომ იქ არიან ადამიანები, რომლებიც საუბრობენ ინგლისურად. და თუ ამდენი ხნის განმავლობაში, როცა ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში, მათ ვერ გარდატეხეს ის იმიჯი, რომელიც ჰქონდა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, რაზე არის საუბარი? ანუ მათი პრობლემა არის. პრობლემა ამ შემთხვევაში ვამბობ, რომ ყველა ის ადამიანი, რომელიც აწვევა იმ message box-ს, რომ აი ამერიკის სენატში ყველა არის ვიღაცა ქართველი პოლიტიკოსის მეგობარი, ხო? შეიძლება მართლაც ყარიან იქ მეგობრები, მაგრამ ვინ უშლის ქართულ ოცნებას, რომ თავადაც ყავდეს იქ მეგობრები? მათ გონიათ, მე ყოველ შემთხვევაში რასაც ვაკვირდები, მთავარი პრობლემა ქართული ოცნების არის აი ეს იდეა, რომ ჩვენ მოდი ვიპოვოთ ერთი ტიპი იქ ამერიკაში, რომელიც ჩვენ ყველასთან ყველაფერს დაგვილაგებს. არ ხდება ასე და რომც ხდებოდეს, ამერიკელები არიან ფასეულობებზე დაფუძნებული, ამერიკა არის ფასეულობაზე დაფუძნებული სახელმწიფო. როდესაც შენ ხედავ, რომ შენი ახლო მოკავშირე და საქართველოს ნამდვილად არის ამერიკის უახლოესი მოკავშირე, ამ ფასეულობებს ფეხებზე იკიდებს პირობითად. და როდესაც შენ ხედავ, რომ ადამიანებს იჭერენ, შეთანხმებებს არასრულებენ, დემოკრატიული პროცესისთვის დამახასიათებელ გარეგნულ ნიშნებსაც კარგავენ, ამ შემთხვევაში უკვე ის სენატორები შეეკითხებიან თავის სახელმწიფო დეპარტამენტს, რომ ძალიან დიდი ბოდიში, მაიკ, რატო ეხმარები შენ იმ ქვეყანას, რომელიც ჩვენ ფასეულობებს არ იზიარებს? და იმ მაიკმა, პირობით მაიკზე ვამბობ, რომ სადოს რაღაცა დალაგება, რაც წარმოუდგენელი არის, ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ იქ არსებობს მექანიზმები, რომლებიც მას შეაჩერებენ. ეს მექანიზმები არის შემაკავებელი, არის ხშირად პირიქით პრევენციული. თუმცა ეს მექანიზმები არსებობს. საქართველოში როგორც არის პარლამენტი ფიქცია სამწუხაროდ, იქ ასე არ არის. იქ კონგრესი თავის ფუნქციას ასრულებს, თავის საზედამხედველო ფუნქციას ასრულებს, თავის პრევენციულ ფუნქციას ასრულებს და დღესაც ჩვენაც დავინახეთ, ეს იყო სახელმწიფო დეპარტამენტისთვის დამატებითი ბერკეტების მიცემა, რომ ან უზრუნველყოს საქართველოს განვითარება დემოკრატიული გზით. სხვა კი არაფერი. და გიორგი, უკვე მაინტერესებს აქეთ გერმანია.
Germanis Elchi Zalke, Meurem Kridan, Gott, Tartumis, der Kritikis, Sagani, Opposition, Rotikos Germanis Elchi, Ratschel, Suklebos, Zanachlo, Dachlebuli, Aplirebuli, Pigula, Romitz, Machoris, Samar Tlepso. Ծինածելս կարուլովիս խամես խելիսպլովիս մեր կատատգում նաբիջևս։ Այամ կուտխիտ չեն որ պիկրովիս շեշպոտեպա հաց ոպոզիսիան շարսվոս ամպի գուրասամի մրտեպա շիրանտույնանդ հելևանտ ուրի գուրծպելի Նախեր ուգուր արյանով, Գերմանիա, Գերմանու դիպլոմատի ես գաղպս դավիսի մախասիատեպելի, ամերկուր լիպլոմատի է մուշավուպս խոյել աստան, շեն թանաց մովլեն, շեն զագելապարակ էբիյան, ոպոզիսիասանը թունդած մարդվելի պարտեիս խեմցուանել։ Շեցապամսատ էլչի էլապարակեմը սախամցիպոս։ Հա մեսինչ բոգսաս իս իս մեզ համ սախամցիպոս գան։ Իս աժղեր էպս համ մեսինչ բոգսա իս բունեբրիվի արիս ամ մեսինչ բոգսիս գավլենիս կոյշ Իս նակլեպա դելապարակեպա ոպոզուսիաս, մաս միսի պունկցի էբիտան գամում դինարիս ու պրոմետա դելապարակեպա խելի սուպլեպաս։ Հոլմ շեխետո գերմանիս դախմարեպաս, որոմ էլիս արիս խոյելազը դիդի դախմարեպա, ռոմոնսած չէն ուիղեպտ էվրոպուլի սախմցի պոյապիսկան, ռոգոր նացել տեպա այս դախմարեպա, զիրթատ միրիս պիրդապիր սախմցի պոստան, դը մերը սախմցի պոս սակութարի Դե իմ շեմ տխողաշի դու պոլիցիաս ուծ էվ ձալիս գամող են էմ, այս ձալ ունդ էիխոս պրոպործիվում։ Իս մաս արշայուպած է բիարով մայնց ամայնց ոցիվնիս ես գամող են էմ ձալ էիխո պրոպործիվումի թուարաս, զոգատ Չեմ թույս պիրադատ գերմանիս էլ չտան մի մարդեպաշի պրոբլեմ ուրի արիս միսի դամոգի դեպուլեպա տալիավինիս ռեպորդան դակավշիրեպիտ, իմ տոմրոմ էս ռեպորդի շե իկվնա ծխելք ուալս է նաց էլոպրև, ումիս շեմ դեկ, դը մեր պիքրովրոմ դղեմանդել սիտուածիաշի ձանիան բևրի ռաղացա ամրեպորդ չէ արի գադասախետի շեսացուլելի դը գադասահազրեպելի թավիդան խիրիմիս մովլենեմի շեմ դեկ։ Անը չէն իմ թավարի ամուսան ամշեն խոչի արը գերմանիս էլ չի սիագեպա ունդայիքոս, առամիտ զոգադը դամ տալիավինիս ռեպորտիս ադմի դամուկի դեպուլեպի շեցուա ունդայիքոս մաչորից էվրոկավշիրշի։ Էվրոկավշիրմը շեղուկ դը մողտես իմ մովլենեմիս գադապասեպա ուկա խիրիմիս, ուկրայինիս մովլենեմիս գատվալիս սինեպիտ։ Ամշեն տխոշ ուկա գացի լեպիտ նատելի գաղթեպա, թունդաց գինդա էլ չիսմես իչ բոգ, սիրոմ էլ սրել ուրատ, իմ է որեպս իմ ասրաս Հոցա իսմենց սախմցիպոս պոզիցիաս, ռոմոսաս աժղերևց պրեմիեր մինիստրի, սպիկերի, պրեզիդենտի, իսեց իգին իմավես իմ էրևց, անու ամշետ խոչ պրոբլեմա, չէ մի ազրիտ։ Հատքոն դա արիս ամտալիավինց ռեպորդթան դակավշիրեպիտ, Դեպ ծնիլոպտրոմ չէնի ադգիլոբրիվի պոլիտիկ, չէն բունվրիվ, չեմ ձայ ամար սավովար է, ռոմ ռաղացա ադգիլոբրիվի պոլիտիկ ուրի ամոցան էլ գամոմ դինար է, շեված էրոտ ռաղացայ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 
ეს ბრალია რამე ჩვენ არ ვაქტიურობთ და არ გვინდა სინამდვილეში და რამე სხვა პოლიტიკური მიზნები გვაქვს თუ ეს რეალური რაღაც ეპიდემიოლოგიურად გამოწვეული რისკები მათი აზრით ამ რისკების რაღაც შემცირების და პრევენციის პოლიტიკა არის. რა ხდება ამ კუთხით? თქო იქ ვიზიარზეც იყო საუბარი რომ გადის არ გადის თუ რა ხდება ანუ ეს პრობლემები დღეს რა მდგომარეობაში და შე როგორ აფასებს? იცი ჯობია ამაზე უფრო საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტთან ისაუბრო, თუმცა მე შემიძლია გითხრა რომ ჩემთვის გარკვეულ კითხვის ნიშნებს ბადებს პოლიტიკა თუნდაც каранტინთან დაკავშირებით. ანუ სიტყვაზე მე თუ არ გერმანიის მოქალაქე, მე შემიძლია საქართველოში ჩამოვიდე, მოვიარო მთელი ქვეყანა, წავიდე უკან, ისე რომ каранტინში არ ჩამსვან. მე თუ არ საქართველოს მოქალაქე და მე დღეს გავფრინდები გერმანიაში, დაუბრუნდები, მე უნდა ჩავსვან ორკვირიან каранტინში. ჩემი აზრით ეს ძალიან დიდი სისულელე არის, იმიტომ რომ აბსოლუტურად გაუგებარი იყო მთავრობის არგუმენტი, რომ ტურისტის გაცლებს ნაკლები კონტაქტების წრე აქვს ვიდრე საქართველოს მოქალაქეს. პირიქით, ამ ტურისტი სულ სერვისებთან მიდის პირველ რიგში და საჯარო სერვისებში მიდის, მაგრამ იცი როგორ არის? ტურისტი გაცილებთ უფრო, სიტყვაზე მე როცა ჩავდივარ თბილისში, მე ვრჩები თბილისში. ტურისტი როცა ჩამოდის საქართველოში, მან შეიძლება მთელი საქართველო მოიაროს. ქუთაისი, მესტია, ბათუმი არის ნებისმიერი სხვა ქალაქი და იმაზე საუბარი რომ აი ტურისტის კონტაქტების წრე უფრო შეზღუდულია ვიდრე ჩემი, გაუგებარია და მეორე შეკითხვა ეს ტურისტი რო ჩამოდის, სიტყვაზე ჩემთან ჩამოდის სტუმრად. მე და ეს ადამიანი ვატარებთ ბევრ დროს ერთად. რა განსხვავება არის მის კონტაქტების წრესა და ჩემი კონტაქტების წრეს შორის? სრულიად გაუგებარია ეს პოზიცია. რა შეიძლება ეპიდემიურ სიტუაციას სიმართლე გითხრა, ამ შემთხვევაში ეს უფრო უნდა შეაფასოს პროფილურმა სააგენტომ. სიტყვაზე გასაგები არის რომ მაგალითად სომხეთთან ჯერ საზღვრის გახსნა ნადრევი არის. არა იმიტომ რომ მე არ მინდა სომხეთთან საზღვრის გახსნა, არამედ უბრალოდ იმიტომ რომ იქ გაცილებით უარესი ეპიდემიური სიტუაცია არის ვიდრე საქართველოში ან ესტონეთში ან გერმანიაში. იგივე თქმა შეიძლება კიდე მაგალითად ბრაზილიასთან დაკავშირებით ან რუსეთის ფედერაციასთან, სადაც ასევე საკმაოდ მძიმე ვითარება არის ეპიდემიოლოგიური კუთხით. თუმცა ისევ და ისევ თუ ქვეყანა არის მწვანე ზონაში, თუ იქ პანდემია არ დაჭერილი, ამ შემთხვევაში მე ვერ ხედავ რაღაცა ლოგიკურ ახსნას, რატომ არ უნდა გავხსნათ ჩვენ მასას საზღვარი. კიდე ახსნას ვითხოვდით ხოლმე, რომ უფრო ბუნდოვანია ჩვენ რატო არ გვიშვებენ, თქვა თუ რაღაც ქვეყნები იღებიან და რაღაც ქვეყნებს უშვებ, ჩვენ რატო ვერ ვაყვარეთ იმ ურთიერთობას, რომ ჩვენ გავუშვათ საკუთარი მოქალაქეები იმ ქვეყანაში. ეს რამე არ გვინდა, რომ შეიძლება ტურიზმის წახალისების არგუმენტით სინამდვილეში ფერს ვითრევთ თუ აი რის გამო ხდება? მაგაზე პასუხი ალბათ პრემიერმა უნდა გაქცეს უფრო მეტად. თუმცა შეიძლება ვივარაუდოთ, რომ თავრობას უნდა შეძლო ტურიზმის ახალისება. ამ შემთხვევაში ისიც მე ვერ ხედავ ლოგიკურ ახსნას. კიდევ ერთხელ სიტყვაზე მაგაზე ვისაუბრე უკვე, რომ გერმანიაში მე რო ჩავიდე ერთი თხით, აი ხა შენ სტუდენტი რომ ჩავფრინდე გერმანიაში, მე როცა ჩამოფრინდები უკან ზეკ, მე უნდა გავატარო ორი კვირა каранტინში. რატომ? როცა იგივე გერმანელი ტურისტი, რომელიც გერმანიაში ცხოვრობს, როდესაც საქართველოში ჩამოდის, ის каранტინში არ ხვდება. აი ეს არის ჩემს თავური კითხვის ნიშნის მატარებელი, იმიტომ რომ მე არ მისმის ლოგიკა ამის უკან. მადლობა გიორგი, წეგანაც ახსენე უკვე ეს საკითხი, რატომაც არა ვისაუბროთ მაინც Facebook-ზე, მთავარი თემა არის თოკოშენგელი. ზოგადად როგორ უნდა ხდებოდეს პოლიტიკის, სპორტის დაკავშირება და რაღაცნაირად ეს გავსიტების პასუხისმგებლობის მოთხოვნა რა საზოგადოებაში გრძნობა, რა არის შენთვის რაღაცნაირად ის მორალური სხვარი რისკი და შენ ხალხს საჯარო კრიტიკას დაიწყებდი ან ზოგადად შე როგორ შეაფასებდი თვითონ თოკას აქციებს და საზოგადოების დამოკიდებულებას? მე არ მომეწონა ეს აქციელი თავიდანვე, მინდა ეს გითხრა, იმიტომ რომ მე მგონია რომ ამ ადამიანს არ ქონდა რაღაცა ეგზისტენციური აუცილებლობა რომ წასულიყო მაინც და მაინც CSKA-ს გუნდში. მე მაგალითად არანაირი პრობლემა არ მაქვს, თუ ახალგაზრდა ქართველი ფეხბურთელი ან კალათბურთელი მიდის რუსეთში, იქ იწყებს კარიერას და შემდეგ აგრძელებს სხვადასხვა ქვეყანაში. ამ ადამიანს ჭირდება ბუსტი, ეს ადამიანი მიდის ამ ბუსტის მისაღებად და მერე აგრძელებს საკუთარ კარიერას. პრობლემა კონკრეტულად შენგელიას შემთხვევაში და ჩემთვის ის არ არის ჩვეულებრივი სპორტსმენი, თუნდაც იმიტომ რომ ის არის საკალათბურთო ნაკრების კაპიტანი. ის ატარებს ჩემი ქვეყნის დროშას. პრობლემა ჩემთვის არის იმაში, რომ ქვეყნის კაპიტანი მიდის მაინც და მაინც იმ გუნდში, რომელიც საკმაოდ პრობლემური არის. ანუ CSKA თავიდანვე იყო დაარსებული როგორც რუსული არმიის გუნდი. კი დღეს ბევრი ადამიანი ამბობს, რომ იცი ეს არ არის მაინც და მაინც CSKA-ს გუნდი და რუსეთის თავდაცვის უცხება მას არაფინანსებს. ოკეი. თუ მაინც და მაინც გვინდა რომ ჩავუღრმავდეთ დაფინანსების საკითხს, CSKA-ს მთავარი დაფინანსებელი არის ნორნიკელი. ნორნიკელის მეპატრონე არის ერთ-ერთი ოლიგარქი, რომელიც არის
ყველაზე მეტად დაახლოებული რუსეთის პრეზიდენტთან. Და რომელიც პასუხისმგებელი არის მთელ რიგ საკმაოდ პრობლემურ საერთაშორისო სამართლის კუთხით პროექტებს. Ანუ გარდა ამისა, იმის თქმა, რომ რუსეთში არსებობს რომელიმე სტრუქტურა და განსაკუთრებით ნორნიკელის მასშტაბის სტრუქტურა, რომელიც არ არის რუსული სახელმწიფოს უშუალო კონტროლის ქვეშ, ჩემი აზრით მიემიტოა. Შესაბამისად, იმის თქმა, რომ აი გავმომყოთ კულტურა და სპორტი ერთმანეთისგან და ხალხო თოკო შენგელია უბრალოდ სპორტულ კლუბში წავიდა, რომ გააგრძელოს კარიერა, ჩემი აზრით არ არის მთვარწორი. Მას შეუძლია გააგრძელოს ეს კარიერა იქ თუნდა, თუმცა ჩემთვის, როგორც საქართველოს მოქალაქისთვის, ცოტა პრობლემური არის, რომ ეს ადამიანი იქნება ნაკრების კაპიტანი. ესა პოლიტიკიდან გამოყოთ, როგორი უცნაურია, როდესაც იგივე ადამიანები ამბობენ, რომ უნდა არსებობდეს სპორტის სამინისტრო, რომელიც უნდა ყავდეს მინისტრი, მინისტრი, რომელიც არის პოლიტიკური ფიგურა, ჩვეულებრივი. Aj politikuri figura, rasnairat, musahleubis puli, ჩვენი puli, dafinanses mag nakrebs, mag formas rats dakonsatsvia, im zbors rasats isini gadian da qvelafers, kho? ჩვენი nakrebs ugat magas nishos, kveknis aromadgen, ragats gamqaertanebuli politikuri ertobis ragatsnairis simbolu ragats nakreb, kho? Sadats ar khvdebian ragats kerzo biznesis gankrit, aram ragatsa degeti sherchevoa, politikuria tsmindat. Ak sheleba adamianebi airichets rav sakhetsipo pro gansazvos 1000 mizezis gamo kveqnis patrioti iqos iki tak. Magito khvdebia khome ro galtat nakrebis liderebs vaksert khome ragats ironuli shemedidat ar momtsodes, man mashtabis ragats gmieres, kho? Mamqa Gorgodze kho itse ragats sportsmenze metad ragats sva tipis is aris, kho? Ragats figura simbolu, am simbolu. Ჩვენ როცა საუბრობთ სპორტმენებზე, სპორტმენი არის ქვეყნის სიმბოლო. Ამ ნაკრების კაპიტნობაზეა საუბარი. რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა. როცა ეს ადამიანი აღწევს წარმატებას და მას საქართველოს დროშა აქვს, ბუნებრივია ჩვენ ყველას გვიხარი, იმიტომ რომ ჩვენიანი, ხვდები? როცა ადამიანი არის ჩვენიანი, როცა ადამიანი არის ამ დონის სიმბოლო და განსაკუთრებით ნაკრების კაპიტანი და უცებ ეს ადამიანი თვლის, რომ მისთვის კარიერა, ხელფასი უფრო მნიშვნელოვანი არის, ვიდრე ის ფასეულობები, რომელსაც ის უნდა განასახიერებდეს წესი და რიგით. ამ შემთხვევაში მე უკვე მიჩნდება პრობლემა. მადლობა გიორგი, ჩემთან მოსვლისთვის და ყოფნისთვის. ცხამ მართალ კითხეს ეს საერთაშორისო ამბებზე, ესე კარგად ამ გადაცემაში გვქონდა პირველად ისაუბრა, იმედი მაქვს, რომ სხვა დროსაც მეწვევით და ვითანაშაულებთ და თუ დამპატიჟეთ, ბევრ ამას შევაფასებთ. მითუმეტეს, როგორი მნიშვნელოვანი თვეები გოლოდება წინ და როგორი მნიშვნელოვანი იქნება არა მარტო ჩვენი ქვეყნის შიგნით, ჩვენი დამოკიდებულებები ამარჩევნებს, არამედ ქვეყნის გარეთ თვითონ პროცესი როგორ შეფასდება, იმიტომ რომ არჩევნები ზოგადად არჩევნებზე აუგი არა, არჩევნების მეორე დღეს, არამედ იქამდე უნდა ითქვას და იქამდე მნიშვნელოვანი როგორ პროცესები ნორმალურად მიმდინარეობდეს. აქ ჩვენ არ შეხები ვართ დასასრულს ხარ შევხოთ გიორგი რურუას საქმეს, აქ უბრალოდ ერთი რამე მაინტერესებს, გიორგი რურუას საქმე რამდენად ისეთი ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი საკითხი იყო ამ ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის, ხო, ამ შეთანხმებაში ერთი რომ პარლამენტში მხარი დაუჭირეთ ოპოზიციისთვის რაღაცნაირი მოთხოვნას და ხელისუფლებისთვის და მეორე იყო რომ აი ეს რურუა იყოს გამოშვებული. ეს ნაწილი მართლა იყო თუ არა ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის ესეთი მნიშვნელოვანი ამბავი? შე როგორ? ამ შემთხვევაში უნდა გამიჩნდოთ ერთმანეთისგან, მაგალითად გერმანიის ელჩისთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო იმ პოლიტიკური სისტემის შექმნა, რომელიც შეიქმნა დღეს აშკარად. თუმცა ჩვენი პარტნიორებისთვის ასევე მნიშვნელოვანი არის ის საკითხები, რომელიც მნიშვნელოვანი არის შეთანხმების მხარეებისთვის. აშკარა არის, რომ ერთი მხარისთვის, ოპოზიციური მხარისთვის ეს საკითხი არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. შესაბამისად, მისი შესრულება ასევე ხდება პრინციპულად მნიშვნელოვანი ჩვენი პარტნიორებისთვის. ამის მასშტაბში შეიძლება ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ამ საკითხს რომ ჩავურმავდეთ, მან არსებობს კიდევ მორალური კომპონენტი, რომელსაც ქართული ოცნება მაგალითად ძალიან აქტიურად იყენებს. რურუას წინააღმდეგ სხვათა შორის. ეს ამ მორალური კომპონენტის განხილვაში რომ შევიდეთ, ჩვენ მაშინ უნდა გადავიდეთ მთლიანად 90-იან წლების შეფასებაში. მე არ ვარ ამ წინააღმდეგი, მე პირდაპირ მგონია რომ ადრე თუ გვიან ეს უნდა შეფასდეს. თუმცა მე ამავე დროს მგონია რომ ეს არ უნდა მოხდეს შერჩევითად. თუ ჩვენ დავიწყებთ 90-იან წლების პერიოდის შეფასებას, მე ამის მომხრე ვარ, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს შერჩევითი პრინციპით. ერთი ადამიანი ყავდა ციხეში იმის გამო, რაც მან ჩაიდინა 90-იანებში და ამავე დროს მეორე ადამიანი ყავდეს ხელისუფლებასთან დაახლოებულ ბიზნესმენად, ჩემთვის მიუღებელი არის. ხო, ან დღევანდელი სასამართლოთი ჩაეშვა 90-იან წლებში არის ალბათ ძალიან დიდი საფრთხე და ბევრი რაღაცა ის გახდეს შერჩევითი სამართლის კომპონენტი. ჩვენი სასამართლოთი რაიმე ჩხრეკას ხო
Very good, I'm sure I'm a shedex magutas, pericid, a quite held qualzer, a sacrament with the Hoku or Tarabolo Trebs, Rogorier, Tiscre, Italian Tagicul Magrup, Chop Banalurisacme, Rogor would spot, I am deni political, Kitvis Nishani Gachita, Ho, Ramdeni, I'm the Victor, the Sahansi Pose, Institute, the Ramdeni Rami Chava, the Rogor's minimum, Juan, shall by such a virus media, she got with him, opposite media sharikos. Or the Gadam with a Bulgaras politically engaged with Tikos Magra. Rugors minimum, Chokosakan, Tabidan Bolum, the Tabina Head, Ramdeni, Matinat Iliaris, Rugors minimum are a competent. The maximum rewards will grill over Sakutari Sakisadumita, as made it. Are a competent tour, but a cool grill of our safety problema, mere problem are, so it sets Tundas rigid sack machine, or the Sakansi put stilops. Ragats, Vigats is that was. The Amas is regular, it's Wabi Vitare. Eartaras or that's what the Lemas was a mire. Damal was Tanda Kashire, Mearus Mirabuli Rotuar, Magra. Two Americans got the Lebasireb, Meremas Mokweba, Meore, Mesame, Meot, Hedoka, Grow the Buzar Mazar is wow. Chen partner, a brutes a sukureb and Ams wows. Isn't Hudebian, it says a Giragas a problem, a gaps institute of Tanda Kashire. Chen Uzar Mazar, Puz Gaz, Leutrum, Shen Gaz, Liro. Chain Institute. Sasa Martoshi debuda Uzar Mazari Tanhebis Labis Ganovish Watchers, Ushual Germanis Mir. Uzar Mazari Tanhebi, the Chaido Policies Reformash, as a donor of his Korean Romil Grizzle debates. As a is in Hedavendro, Shedegi, Rar, Shedegar, Siso, Mstelo Bibirum, Ragas Ragaseb, Daimalos, Hedavendro, Isa Varsebs, Gavle Nebi, Im Institute of the Romil Sesidarigitunda, Osquela, the Depolitis Rebuli. Trotz ist ja mal so gut, aber es war auch ein Grobdeba. Das habe ich auch schon mit dir trainiert, auch mit das, was ich samde. Und trainiert mich auch schon, ich habe viel da viel gewonnen, bin drum. Am Quen, ihr Chef, das war auch fast ein Lobes. Kanon ist unser Neues, was Kanon ist in der Schitana Soro, was das ist im Deck. Am Quen, ihr Chef, trage es alternative Vektors. Romans, du kannst Matthias mit ihrer Belle in der Maschine. Aber unter Konde Teams Prätensie, im Suru, ihr Rom, trainiert euch mal. Madlova Georgi, es hat Sutznauri Messame Viktor Homeschira, das ist die Prasit Hotevarum, ihr Arzt pro Tassaleri, ihr Arzt pro Russime, pro Kaukasieli, ihr Arzt da am Region Schiukrebt, Taus Radros, hat am Brutzau Mursu Viktor, es hat Sutznauri Neutral Rasnabic, ihr Sertis Krochschira, Homesari, Scheputua, was Neri Homekowaltwis, Amadamino Sukan, Sentimente, Bikrznoba, Latin Turic, Tilo Tumeo, Bachemakarma, Mamego Barma Chamo Alibas. It's seriously problem, Ariano. Passeulu Chungwaps, seriously passeulu with the crisis. Cartulots Nebas, up safety problem. Tavidano is Partia, Sheikh Mana, Rugurts, Ragazis opponent, Imshankosh, Esco National Rimozraup. Rosas Mankai Marchua. Man ver Sheikh Mana, alternative ideologuri narrative. Ერთის მხრივ ბუნებრივი ისინი ამბობენ რომ აგზელებენ დასავლურ ფასეულობებს, თუმცა მეორის მხრივ ჩვენ ვხედავთ რომ რეაგირება გარკვეულ თემებზე, რომელიც მნიშვნელოვანი არის დასავლური ფასეულობებისთვის, კანონის უზენაესობის კუთხით, ინსტიტუციონალიზმის კუთხით, საკმაოდ მოიკოჭლებს. Აქედან გამომდინარე, რადგან მათ ვერ შექმნეს ეს იდეოლოგიური ჩარჩო, ისინი ისევ აგზელებენ ომს ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ. The road is at Schengaps, Wakum, ideology, Schengedorum, Schentan, Zlier, Deba, Vela Sahis, Radical or the Marginal Rich Gupe. Roleb Stiloben and Wakum Shevsevas. Am Radical Rich Gupebis, Msopum Hedueloba, Paseulubebi, Shira, Demtroa, Imas, Rats Modis, Caucasian Sikidan. Shesabamisat, H. Gupebi. Zogi gaz rebulat, zogi gauaz rebulat, hneba rusuli propagandis, rusuli hybriduli message boxes, kamta rebeli sakartvelosh. Zogi pirda pir aris khelpasze ikidan, zogi adamiani ubrod agrzele, zogi adamiani ubrod arsim kulturul sipsis nasil da is agzelebs am message box. Da am shemtkhovashi, chven khedavt rom kitslierdeba is seriozuli problema aris, rom chven ar gvaqs erovnuli khedva, ertiani khedva. Romlis Visats, Carpo Saxi, Liknava Mugabelli, Treni, Passeulo Bibinagam Dinare, Treni, Squarpinagam Dinare, Imdorum, Treni, Tavisupleba, Aras Ragas at Sidan Bozebulho, Tren Gaviaret, Tren Gaviaret, Samukalakomi, Tren Gaviaret, Conflict Abhazechi, Schinwalchi Urger, Abhazechi Zareti, Arete episode condemn conflicts. The train would have head out from train as well. Apparently, it was Mayor Harris Hovania train twist. Them tower area, we showed pull it out with it. Donetsk sheets out with it.
რუსეთში, როსტოვში და ასე შემდეგ. Და აი ეს არის პრობლემა, როცა ჩვენ გვაქვს ფასეულობრივი შევსაბამობა. Ერთი მხრივ ჩვენ გვინდა ვიყო დასავლეთის ნაწილი, გვინდა ის თავისუფლება რომელიც იქ არის, გვინდა ის სიკეთეები, გვინდა კარგად ვიცხოვროთ, მაგრამ მეორე მხრივ ბევრი ადამიანისთვის როსტოვში გადაფრენა უფრო საინტერესო, უფრო მნიშვნელოვანი არის ვიდრე სიქსის კაპელის ნახვა. Madloba Georgi, კიდევ ერთხელ შევდაყურებთვის, მადლობა ჩვენს მაყურებელს, ვინც გვიყურავთ, კიდევ უფრო დიდი მადლობა ვინც თაგვაში არა და თლად, კიდევ უფრო დიდი მადლობა ვინც ასპონსორებს პოლიტიკურ აგორას. Და ეს გადაცემა ამ ფორმით არსებობს და ესეთი საინტერესო საუბრები რომ ხდება, ამისთვის მადლობა მათ, მე დაგემშვიდობებით ორშაბათამდე დროებით მეგობრებო. დიდი მადლობა.